περίς διαστά βυσίν κυρίως θεματικής. Πεν σακμότησε λακοντούρα τσέχε, τρώει γμέρτμα ჩავიდე ნახოთა აღური. აი როგორ განმარტავენს მინდა მამები, როგორ ხდება აი ამ იმპერიის ტოტალიტარული რაღაცა მშენებლო, კი, კი, კი. ანგრევის პროცესი, ანუ ეს თავისი არ დაინგრევდა ღმერთი როარ ჩარეული ყვამაში თუ ეს უბრალოდ რაღაც სხვაენა არის, თუ აი ნგრევა როგორ ხდება მოკლედ აი ამ სხვაენა, ზუსტად თქვენ კითხვაში ეს გაჟღერდა. ეს გაჟღერდა. იმდენად ამდენად ტოპიურია ვერ გამოვა. რომელსაც თან დაერთო სწორედ აი ეს კულტურული სხვადასხვაობის ჩვენ მე ვილაპარაკებ სხვადასხვა ენა რას ნიშნავს სინამდვილეში სხვადასხვა ერის დაწყებას ხო სხვადასხვა ერის დაწყებას ეს სხვადასხვა ერის დაწყება გულისხმობს იმას რომ ჩვენ საღთო განგებაში უნდა გვქონდეს და გვყავდეს ერთი ერთობა, ერთი ეროვნული ერთობა, რომელსაც ემახსოვრება, სადაც დაცული იქნება, ანუ რომელიც შემოსაზრული იქნება ყველა ხალხებისაგან, რისი რა იქნება დაცული. დედაკაცისაგან შობილი თავს გაუჭეჭყავს გულს. აი მთელი მსოფლიო, როდესაც ერთ პირი და ერთ ბაგია, ხო? ამ ერთ პირობაში და ერთ ბაგეობაში ჩნდება ძალიან დიდი საშიშროება, რომ ეს ყველაფერი, ხო? დავიწყება, ყველა შეეხება, რადგან ერთი ზრახვა ყველას. აი ამ ერთი ზრახვიდან აი ზრახვები უნდა დაიყოს, ანუ ერთი თუ გაფუჭდება ბაბილონამდე. თუ ყველაფერი ყველაფერი გაფუჭდება. ტიულობა, ბევრი ხალხი, ბევრი ერი თვითგადარჩენის შანსი. და ამ კულტურული აი დომოდის მაცხოვარი, ხო? კი, ჩვენ ბაბე ხალხი დამავიწყდეს, კაია, კითხვა ეს კითხვები, ამიტომ აკაი რაღაცა თუ გამოგჩა, გახსენდება ხოლმე. ბაბილონის ენათა აღრევის ანტიმაგალითი გვაქვს ულფოფენოპეს დღეს, ხო? ну აქ დაკარგეს ერთზრახვა და აქ გაჩნდა ერთზრახვა მაგრამ არსა და არასდროს მინდა წელში აწერია რომ ეს ერთზრახვის დაბრუნება ანუ კომუნიკაციის ისაკვე მენტალური კომუნიკაციის აღდგენა გულისხმობს ნაციონალობისა და საზღვრების უკულებელყოფას ის დაკანონებულია იქნებს ერთხელ რომ გავაგზავნებ შემდეგ ლექციაზე ბაბილონს რატომ იმიტომ რომ ზუსტად ასე აი რა ზურამ გიკითხა და თქვენ ბრძანებთ რომ თუ ბაბილონის ენება დაშლა აღრევა იყოს ახტო აქტი და სასჯელი წარმართულ ფსიქიკაში გლობალიზმი აღიქმება როგორც სახტო აქტი, იმიტომ რომ ვასწორებთ იმას, რომ დაშავდა. კი, უკრიბავთ ხო იმასაც. სწორად ამიტომ არის ევროკავშირის სათაო ოფისის არქიტექტურული შენობა ბაბილონის გოდოლის იდენტური. ანუ არა, ვიზუალური არა, პირდაპირ ქვია ბაბილონის გოდოლია, რომ დახედავ რა, შტაბ-კვარტირას იმის. ხო არ ვიცი, ნუ. ბავშვის ეგ არის რა, ბაბილონის გოდოლის არქიტექტურა რა, მაგის გამო. და პირდაპირ სატანიზმი ამიტომ რა და ვარსკვლავების ეს ერთობა და ასე შემდეგ და ეს არის ბაბილონი, მე იმიტომ ვთქვი რომ ეს იმპერიის მოდელი ეს კონსპექტია მეთქი რომ ეს ამ მეთოდით მიდის, ამ მეთოდით უბრალოდ რაც უფრო ტექნოლოგია ვითარდება და რაც უფრო მასშტაბები იზრდება და საშუალებები იზრდება ამ პროექტის რეალიზებისა, მის უფრო მასშტაბური ხდება ეს და მით უფრო პლანეტარული ხდება ეს. ანუ ეს რატო არის თვითონ საინტერესო, ფაქტიურად ამ იმპერიების გრევის პროცესში რო ცხოვრობთ, ამდენად ძალიან საინტერესოა ამ პირველი შაბლონის კარგად განხილვა. მესმის, ზუსტად ამბობ, ზუსტად ამბობ. საბჭოთა იმპერიის გრევის პერიოდში გავიზარდეთ, ეხლა რო უყურებთ, ხვდებით რომ ლიბერალური იმპერიის კრიზისის პერიოდში ცხოვრობ და აქედან გამომდინარე, თუმცა პრაგმატულ პრაქტიკული კუთხიდან გამომდინარე დაგვაი. მაგრამ ჩვენ ხო, კი ბატონო, ვისაუბროთ ერთად ვისაუბროთ, მე ჩემი მხრიდან თემა შემოგდა, ოღონდაც ერთი დეტალია, ჩვენ ქრისტიანული პერსპექტივით უნდა გადავხედოთ ამაზე, ქრისტიანული პერსპექტივით ხო ანტიქრისტე ბატონდება. ა თუ მოკლედ თუ ჩვენი მაგრამ ეს ეცემა მე ეს ბატონობა თავის დავაცხოვრე. ჩვენი ლექტორი უფლებას გააძლევს, მასინ მოდით შემდეგი ლექციის თემა იყოს ძირითადად ბაბილონის გარშემო საუბარი, ამრიგად ეს იქნება ცოტა უცნაური ლექცია. ხო, ეს უფრო დისკუსია იქნება, ხო. მაგრამ იქნებ თქვენ მაინც წაიყვანოთ ჩვენი ქრისტიანულ პერსპექტივას. კი, აუცილებლად. მე თანე არ გადავწდეთ ეს მეტიჩრობაში, ჩემს მეტიჩრობაში ლაპარაკისა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტები ბაბილონისა, ფილოსოფიური მათ შორის, ერთობის აღრევის მნიშვნელობა, რას ნიშნავს სწორი დაქსაქსვა, რას ნიშნავს სწორი ერთობა. მაგალითად,
მთავარი ნეოპლატონიკი პლოტინის კონცეფცია ერთიანისა და ერთიანის გადასვლისა მრავალრიცხოვნებაში, აი ჩემი თვალსაზრისით აქ პირდაპირ არის განსხეულებული. ამიტომ თუკი ჩვენ როგორც ქვეყნის გაერთიანების, ერის გაერთიანების მსურველი და მაძებარი კაცები და ქალები როცა აქ არიან ხოლმე, ხო? ვეძიებთ ფორმულას სახელმწიფოს წინსულისა მაგალითად. აფხაზეთის, ცხინვალის და მერე ტაო-კლარჯეთის და სხვა ტერიტორიების დაბრუნებისა. ამ თვალსაზრისით ჩვენთვის ბაბილონის თემა ცენტრალური თემაა. და მოდით მაშინ თქვენ მაინც გაგვიკეთეთ, თუ შეიძლება რაღაცა შესავალი და წაგვიყვანოთ. კი ბატონო, კი ბატონო. ხო, ყველა მომემზადე, ხო, ეს თორე მე კიდე თქვა მომ აუდიტორიას ამას ვარ შევთავაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, აი ბაბილონის მეგონა ცოტა განსხვავებული გვქნებოდა და ძალიან კარგი იქნება თუ შემდეგი კიდე თქო, ჩემი მიზანდასახულობა ავტორესთან ურთიერთობის არის წმინდა წერილი და მისი საეკლესიო გააზრება. მე სხვა იმით არ გავხდებით. შეიძლება